გამარჯობათ პატივცემულო მაყურებლებო. მადლობა მინდა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ხა სმიჭერს და ხა მე ვაგრძელებ ომს. მოკლედ საქართველოს რესპუბლიკას, სადაც ქარხნები ჰქონდა იმდენიმე ლამის რამდენიც მოსახლეობა, თურქეთმა გამომიცხადა ომი და მე გადავწყვიტე დიდგორი გაუმეორო. კი აიღეს ახალქალაქი, მაგრამ ეხლა მე მთლიანად ტავკლარჯეთს ავიღებ და შეიძლება მთლიანად თურქეთს და დაუბრუნებ ძველ ეკლესიებს. მერე აღდგენას დავიწყებ ტავკლარჯეთს. რა თქმა უნდა, ამას ბევრი დრო მოუნდები, მაგრამ ყველაფერს თავისი გადასახადია. თურქებს, რა თქმა უნდა, ადვილად მოუგებ, იმიტომ რომ ეკონომიკა უფრო მეტი მაქვს, ვიდრე თურქებს მოსახლეობა. ან თურქეთში ბევრი ტერიტორიები 100 წლის წინ არ იყო თურქებით დასახლებული, უფრო ზღვიან ტერიტორიებზე ვიძახი. კარგით, ეხლა იდეოლოგიას არ შევცვლი, მაგრამ დიდგორის გამეორებას გავაგრძელებ. აი, ჯერ ტავკლარჯეთს დავიბრუნებ. მერე მან განვითარებ ადგილებს, ეკლესიებს აღვადგენ, ასე ვთქვათ, ეკონომიკას ავაშენებ, ასიმილაციას მოვაწყობ, აღვადგენ ფრესკებს, დავაბრუნებ მესხებს, გავცემ სესხებს. რა კარგად გაირითმა კაცო. და ფერმებსაც ავაშენებ მან, რომ უფრო კარგი იყოს რა, ღვინოსაც დავთესავ მან. ქარხნებზე უკვე ალბათ რობოტები მუშაობენ, იმიტომ რომ თითო ადამიანზე თითო ქარხანა რომ გაქვს ქვეყანაში, ეგ რაღაც ძალიან გადაჭარბებულია, ხო ხვდებით. მაინტერესებს, ეკოლოგია არ ზარალდება მაგითი? ალბათ არ ზარალდება. მესხეთი რომ აღვადგენთ, ეგ ძალიან კარგია, იმიტომ რომ შოთა რუსთაველი, რომ იცოდეთ, მესხეთიდან იყო. კარგი, უნდა მომზადოთ ახალი ომისთვის თურქებთან და ეკონომიკა იმდენი გვაქვს, რომ რა ვიცი, ოქროსგან შეგვიძლია პირამიდები ავაგოთ. ყველაზე ჩვენი ღარიბი რეგიონი არის აზერბაიჯანი, მან ბევრი სოფლებია, სადაც ერთ ადამიანზე ერთი ქარხანა არ მოდის და მან დაიწყებთ ქარხნების შენებლობას. ასევე მესხეთია ძალიან ღარიბი რეგიონი, სადაც რა ვიცი, ძიმეა მაგაზე ლაპარაკი, სესხებს ვიღებ და ავითარებ მესხეთს რა. საკმაოდ ფერმები უკვე გამავითარე მან და ეხა უნდა ავიღო და ისე დავესხა თავს თურქეთს ადრე თუ გვიან. კი, წარმოება ვითარდება, მაგრამ რაც მალე დავესხმები თურქეთს, მით უკეთესი, მით მალე აიწყება რეკონკისტა. ამჯერ მესხეთს გამავითარებ, აზერბაიჯანში ნავთობის მოპოვებას გამავითარებ, მესხეთში ახალ ტექნოლოგიებს დავნერგავ, რომ მოპოვება ხდებოდეს უფრო სწრაფად და გამავითარება და ასე შემდეგ. ასევე მე რომ გავავითარებ ამ რეგიონებს, აი ბოლო 100%-ით რომ იქნება ყველა ტექნოლოგიები, გავაგრძელებ ასიმილაციას, რა თქმა უნდა, და კიდევ მოსახლეობას გავზდი ცოტა, მოსახლეობაზე ხარჯებს გავზდი. აჰა, თურქეთის წინააღმდეგ ომი დაიწყეს იმათ მას სპარსელებმა, ამიტომ მესხეთში ავიყვანთ ჯარებს, შევქმნით დიდ ქართულ ფლოტს, გავანაწილებთ თურქეთის სანაპიროსთან და დავიწყებთ ომისთვის მომზადებას, რომ ვაჩვენოთ თურქებს, ვინ არის აქ ბატონ პატრონი ამ ადგილის. და ლაზეთსაც მოვითხოვთ, დიდ ლაზეთს, მთელ პონტოს სანაპიროს და ასე შემდეგ. ჩვენ არ მივცევთ თურქებს უფლებას იბატონონ ქართულ მიწებზე. მე შეიძლება რეზერვაციებში გავყაროთ საერთოდ ეს თურქები. აჰა, ზაზას და ქურდების ტომის ტერიტორიები მათ მაიღეს, რა ქვია, სპარსელებმა, მაგრამ ჩვენ პონტოელების ტერიტორია უნდა ავიღოთ. აია სოფია უკვე ავიღეთ, უნდა გადავაკეთოთ უკან ეკლესიად, რატომაც არა, არ უნდა იყოს ეგ მეჩეთი. აჰა, შვენივრად მიდის ყველაფერი. ერთ-ერთი ეკონომიკა არის ამ ახალდაპყრობი რეგიონებში საშინელი, ამიტომ პირდაპირ ბანდვე მოახდნენ ინვესტიციებს. თორე არ ვარგა რა, ხო ხვდებით, თუ ინვესტიციებს არ მოვახდნენ. დავიპყრობ ამ ყოფა ნატირებ თურქებს და წავალ წინ. და კიდევ კვიპროსელებს ვეტყვი, რომ რეფერენდუმი მოაწყო საქართველოსთან შემოერთებაზე და შევპირდები, რომ ერთ ადამიანზე ერთი ქარხანა ექნება. თუ არ დათანხმდებიან რეფერენდუმზე, უბრალოდ თავს გამოუცხადებ. კვიპროსში რეფერენდუმი მიიღეს და კვიპროსი გახდა საქართველოს ნაწილი, მე ეგეთი რეფერენდუმი უნდა ჩავატანოთ ლიბანში. აა, თურქეთი თითქმის დავიპყარეთ, შეგვიძლია მალე მანდ რეზერვაციები ავაგოთ თურქების და ლიბანსაც მოვაწყობენ რეფერენდუმ შვენიერ ლამაზ
ლიბანურ სახელმწიფოს. თუ შემოგვიერთებიან, კაია, თუ არ შემოგვიერთებიან, ცუდია, ოღონდ ჩვენთვის არა მაგათთვის. კარგი. ეკონომიკურად როგორც ვთქვით, დიდი ნაწილი ქვეყნის გავითარების თბილისშია, მაგრამ ეხლა ჩვენ თურქეთს წავართვეთ თელ საზაზღვრო ტერიტორიას და ლამისას თელ სანაპიროსაც. რეზერვაცია თუ აქცევთ. ვსიო, ვიდეო პატივცემულო მაყურებლებო, დასრულდა, დროებით ჯანმრთელობას გისურვებთ, წარმატებებს გისურვებთ, თუ შეიძლება გამოიწერთ ჩემი არ